კოლიკების საწინააღმდეგო მუცლის მასაჟი. თვემდე უცნობია, რისგან ჩნდება კოლიკები. როგორც წესი, კოლიკები შეიძლება დაიწყოს მეორე კვილიდან და გაგრძელდეს დაახლოებით მეექვსემდე. შფოთვა იწყება საღამოს, ყოველთვის ერთსა და იმავე დროს და ბავშვი ტკივილისგან ძლიერად ტირის. მასაჟი სრულდება სუფთა, თბილი და მოდუნებული ხელებით. მოძრაობები წრიულად სრულდება. დიახ. მნიშვნელოვანია ხელებით ბავშვის მუცელი გაათბოთ, რათა დაეხმაროთ მას სპაზმის გადალახვაში. მოძრაობის მიმართულება სააქის ისრის მიმართულებითაა. მარჯვენა ნეკნქვეშ არ ესვუვლით გველთს, რომ ღვიძლი არ დავაზიანოთ. თუ ბავშვი გამალებით ტირის, მასაჟი ჯობია გადადოთ, ბავშვი ხელში აიყვანოთ და მუცლით თქვენთან მიიხუტოთ.